დიდება შენ დაღმერთო ამ სილამაზისათვის მეტა ვინას თქვა მთების სიმუნჯე ქვის სიყრუე ყოველ ბალახის უგრძნობელობა ვინას თქვა ვინა მათი უსიცოცხლობა მაგრამ ეს სხვა სიცოცხლეა უფრო დიდი უფრო საოცარი იდუმალებით სავსე ვიდრე ადამიანისა ყველაზე დიდი გამოცანა მაღლა ცა და დაბლა დედამიწა ფშავიც მისი ნაწილია მისი ტანხორცისა როგორ მიყვარხარ ტიალო არაგო ჭალა ტყიანო ცაზე მავალნი ღრუბლები ნეტავი რა სიტყვიანო კარგად თქვავს ვიცელს თქვავს კარგად ჩვენი გვარის მიმდინარეობის დასაწყისი როგორც ბების ჩემის და მამის ჩემისგან გამიგონია სულ ძველი ძველად ხევიდან მოსულან ცაბაურთას გულუშაურები ვართ და მართლაც სნოში მეტი თონაც მოხევისგან გავიგონე ჩვენი გვარისები ხართო ჩაბაურიდან ისინი აფხოში გადასახლებულან აფხოდან კი ჩარგალში ფშავში გულუშაურებს გვარი გამოუცვლიათ ერთ-ერთი წინამწვრის სახელი რაზიკა გვარად გამოუყენებიათ პავლე რაზიკაშვილს ფშავხევსურეთში დიდი გავლენა ჰქონია იგი შეუდრეკელი ენერგიის ღონისა და ჭკუის პატრონი ყოფილა ქართველ კლასიკოსთა ნაწარმოებები კარგად ჰქონია შესავალი. მისი ვაჟის თედოსპირად არქივში აღმოჩენილია პავლე რაზიკაშვილის ლექსი. მე მისთვის მიყვარს პოეტი და მის მამული შვილობა, რომ სიყრმით, სიბერე მდინაშრომით დალივა ზრდილობა. პოეტი ფუტკარს ვამსგავსე, შრომა არ მაეწყინება. დილადრიან მობზუის მთად და ველთ მოევლინება და ფრინავს ყვავილებზე და სუწნის და ეპოტინება. მოკრებს თავსა და სანთელსა სკისაკენ გაეშურება. ფოთლებს ქვეშ შაეფარება, ხშირად იქავე მოკვდება. შავმიწას მიებარება. ფშავხევსურეთში პავლე რაზიკაშვილი დიდი თუ პატარა საქმეების გარჩევის დროს ერთ-ერთი მთავარი სიტყვის მთქმელი ყოფილა. ამ ავტორიტეტის და ჭკუაგონების გამო პავლე ჩარგალში მხუთლად გაუწესებიათ. მანამდე ჯერ ხევსურეთში მხუთლობდა, მერე კი მთავარ დიაკვნობდა. პავლეს ცოლად უკანა ფშაველი გულქან ფხიკელაშვილი შეურთავს. ამ შვიდ სათნო პოეტური სულის ქალს გარეგნობაც ლამაზი ჰქონია. დედაჩემმა დაღლა არ იცოდა, შინაურ საქმეებს სულის აკეთებდა. მამაჩემი მაშინ ვლად იყო ხევსურეთში. იქედან წამოსული ზოგჯერ გათენებისას მოვიდოდა ხოლმე სახლში და გარედან შემოიძახებდა. აბა ვინახართ შინა ოჯახი შვილებო, გამამხედეთ კარში. დედა აბავის გააღვიძებდა. თვითონვე გამოვიდოდა, ჩამართმევდა ცხენს და თვითონვე დააბინავებდა. ასეთი ქალი ყოფილა გულქან რაზიკაშვილი, ვაჟას დედა, რომელსაც მოფერებით ბაბალეს ეძახდნენ. პავლეს და ბაბალეს ექვსი შვილი ჰყავდათ: გიორგი, მართა, ლუკა, ნიკო, თედო და სანდრო. ამ ოჯახში ყველა პოეტი იყო. პოეტი იყო მათი მშობელი დედა, ამ ექვსი და-ძმის, პოეტი იყო მამა, პავლე მღვდელი და პოეტი იყო სუყოლა, თავისი ცხოვრებით, არამხოლოდ ნიჭით. მათი საკრებულო ოჯახის შეკრება იყო ერთი ყოველი საღამო, იყო ლიტერატურული საღამო. მათი ყველაზე სასიამოვნო, ასე ვთქვათ, საქმიანობა თუ გასართობი იყო კამათი, ერთმანეთში არსთა გასვლა-გამოსვლა, ლექსების გასვლა-გამოსვლაც კი.
ვაჟა და გიორგი ერთმანეთში მეტად შეხუმრებულები ყოფილან. თუმცა გიორგის ხუმრობას დიდკაცური იერი დაჰკრავდა. ეს ხუმრობები ვაჟას გულს ტკენდა. ერთხელაც წალაპარაკდნენ. გიორგი უმტკიცებდა: მე შენზე კარგი მონადირე ვარო. ვაჟას ეცინებოდა. ნუ თუ მართლა მონადირეობაში ზდებ თავს. ერთი დამიხედეთ ამ მონადირეს. ტყუილად თოფს და პატრონებს ნუაცდე. ვეფხმა იცის, როგორ მოიხმარს. ვაიტა რაღა. ხომ გაგიგონიანა თქვამი. იარაღი მამცემ შაველო. რადგი არ იცი ხმარებაო. აი ეს შენზე და შენის თანა მონადირეებზეა თქვამი. ო, მოიდა. შენ კარგი ბიჭი ხარ. კიდე ვიშო. ერთი ათიო დევაზნა მაინც ჩამოდი. ბაჩანა ნიკო რაზიკაშვილის ფსევდონიმია. ამ სახელითაა იგი ცნობილი ქართულ მწერლობაში. მან პროფესიად მასწავლებლობა აირჩია. ძმების მსგავსად უსამართლობას ვერც ისიტანდა. გაჭირებულს მუდამ ხარში ედგა და ჩაგრულს ექომაგებოდა. ხიარული დაუდეგარი კაცი იყო, შეუპოვარი. პოეზიაშიც გაუმართლა. ვაჟა და ბაჩანა ერთმანეთს ხშირად ეკიშებოდნენ. ეს კამათი მხოლოდ ლექსს და ლიტერატურას ეხებოდა. ვაჟა ხშირი სტუმარი იყო ჩვენი ოჯახისა. აგრეთვე სოფელ მაღაროსკაში, სადაც მამა ჩემი, მისი ძმა ბაჩანა ნიკო რაზიკაშვილი მასწავლებლობდა. მისი მოსვლა ჩვენს ოჯახში ჩემთვის გამოუთქმელი სიხარული იყო. ცაც დავეწეოდი ხოლმე. იმის მოსვლისას მთელი ჩვენი ოჯახი სიხარულით ცაც დაეწეოდა. მამა ჩემი თუ კი რამე ქონდა, ყველაფრით გაუმასპინძლებოდა ხოლმე ბიძას. ბაჩანას ოჯახი თავად მისი ცოლის მიდაგითხრათ, რომ მისი ცოლის პოეტი იყო. ეს წერაკეთულს უცოდინარი ადამიანი, ქალი, იყო იმდენად პოეტური, რომ მისი ნათქვამები, მისი ლექსები, მისი ნატირალიც კი არის კრებულებშიც შესული. ამ ოჯახს, რა თქმა უნდა, არამხოლოდ ნიჭი დაჰყვა ზეციდან, არამედ ძალიან მკაცრი მედისწერა და არც ერთი ძმის ცხოვრებას არჩეულია ტრაგედიის გარეშე. ვაჟას ცხოვრებას, რა თქმა უნდა, თედოსი და ბაჩანასიც. მას გარდაეცვალა ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ქალიშვილი და ამ ქალიშვილის გარდაცვალებას მოხვა გარდაცვალებაზე დაწერილია, უბრალოდ ნატირალია ხმით მისი ცოლის საოცარი სიტყვები. მე არ ვიცი, ეს არეალოდ ერთ-ერთი მარგალიტი, როგორც საქართველოსი, ალბათ სოფლიო საგანძურის. სიკვდილო ტყუილად მოგაქვს, თავი სირცხულზე მეტი არ შენახა. ამას ამბობს დედა, რომელიც დატირის თავის შვილს. მებრძოლი შეუპოვარი სულის პატრონი ბაჩანა რაზიკაშვილის ცხოვრების ჩარხი უკუღმა დატრიალდა. პეტერბურგში სწავლის გაგრძელების დიდი სურვილი ჰქონდა, მაგრამ ბევრი ცდისა და წვალების მიუხედავად საჭირო თანხა ვერ მოიძია. იგი მთებში მიყრუებულ სოფელში გამოკეტვას ძალიან განიცდიდა. თედოს სწერდა: ვარ მარტოკა, ვესაუბრები მხოლოდ ჩემს თავს. მოპასუხე და ხვაში ადის მოზიარე არავინა. გარდა არაგვისა, თებისა და ბეჩავის ჩემის ცოლისა. ზივარ ბევრჯერ ჩემთვის საცოდავ ფიქრებში გართული. უკრავ ფანტურს. ვესაუბრები ბევრს რას მე ჩემის გულის სამონაკვნესისას და საწყალი ჩემი ცოლი კი ზის და ჩამოსდის რემლებ. ესეც ნუგეშია ტანჯული მგოსნისა. არა ძმაო. თედო ვაჟაზე 8 წლით უმცროსი იყო. ამიტომაც ძმები მასზე ბევრს ზრუნავდნენ. ბაჩანამ წერაკითხვა ასწავლა. ვაჟამ, რადგან სკოლა დაიკეტა, თედო ტოლად სოფელში წაიყვანა.
მერე სკოლა იქაც გაუქმდა. შემდეგ ბაჩანამ ძმას სწავლა გორის სემინარიაში გააგრძელებინა. მშობლების გარდაცვალების შემდეგ ვაჟას უნდოდა თედო ჩარგალში დაებრუნებინა და მისთვის მამაპაპისეული სახლი დაეთმო. მაგრამ თედომ არ ახქნა. ხელთუბანში დარჩა და სკოლაში მასწავლებლობა დაიწყო. მალე ცოლიც შეირთო. ხელთუბანი 8 კილომეტრით დაშორებით არის გორიდან. იქ თედომ გახსნა სკოლა და ასწავლიდა ბავშვებს. მაგის მოთხრობები, მაგის ხაპრები, უმთავრესად ეგ ბიძგი იყო მაგისათვის, რომ დაიწყო თავის მოწაფეებისთვის წერა. პირველად ბიძა ჩემი ვაჟებს შეეველა ჩემს მეხსიერებაში აღიბეჭდა მაშინ, როდესაც ჩვენ გვერდისა სახლის დამთავრება და მამა ჩემს ძმები ვაჟა და სანდრო ეწვინენ მოსალოცად. სანდრო მეორე დღესვე წავიდა, ვაჟა კი დარჩა. როგორც ეტყობოდა, კარგა ხანს დარჩებოდა და იმუშავებდა. მამა ჩემს უკვე ოთახიც ჰქონდა მომზადებული იმისთვის, მაგრამ ჩაგშხამდა. ორივე დღის შემდეგ ღამით პოლიცია დაგვეცა და მოხვა ჩხრეკას სახლში. 1906 წლის რეაქციის ბნელმა ძალებმა ზარბაზნები დაანგრიეს და დაწვეს ჩვენი სახლი. ჩვენ უსახლკაროდ დარჩენილი დავწიალობდით ოჯახ-ოჯახ. მალე შეგვატყობინეს გორში გიბარებენო. წაგვიყვანა დედაჩემა. მიხამ, ჩვენმა მამიდაშვილმა ჩაგვიყვანა მცხეთაში, სადაც ვაჟა-ფშაველა გვიცდიდა ცხენებით. გზას სამი დღე მოუნდით. საერთოდ სიტყვა ძუნწი ვაჟა-ფშაველა ცდილობდა ჩვენს გართობას. გვიამბობდა სხვადასხვა ამბებს. გუგლის და ნინოს, როგორც პატარებს პირდებოდა, რომ ჩარგალში დაგხვდებოდა მელია კუდაკრძელია, რომელსაც კუდი სულბეჭდებით ჰქონდა მოჭედილი. თანაც თუ კარგი ბავშვები იქნებით, კიდევ ვიღაცას გაჩვენებთო. ეს ვიღაცა თურმე მამა ჩემი იყო. საბჭოთა ხელისუფლების დამყარების შემდეგ კი თედოს ცხოვრება ისევ გაუმწარეს. უამრავი ტკივილი და შეურაცხყოფა მიაყენეს. ესეც არ აკმარეს და ველურად მოკლეს. გიგზავნი 6 მანეთს. მეტი უნდა გამომეგზავნა. მაგრამ ვერ ვარ იმ ადგილას. შენც უნდა მომიდევო. მერე კიდევ გამოგიგზავნი. ამ წერილიდან შანს თუ როგორ ეხმარებოდა თვითონ თითქმის ულუკმაპურო დარჩენილი ვაჟა თავის ყველაზე უმცროს ძმას. სანდრომ რეალური სასწავლებელი დაამთავრა და თბილისში ფოსტის გამგედ დაიწყო მუშაობა. მას დუშეთში კარგ სამსახურს თავაზობდნენ, მაგრამ მე თბილისში უნდა დავრჩე. ჩემ ძმებს ბინას ვერ მოუშლი. ეს რაზიკაშვილების თავშეყრის ადგილი უნდა იყოს უთქვამს. ძმებს ძალიან უყვარდათ სანდროსთან შეყრა. როცა ერთად შეიკრიბებოდნენ, იყო ერთი გნიასი, ერთმანეთის გალექსება. ვაჟა ხშირად იტყოდა ხოლმე, ამ ქუჩას მლეთის კი არა, ძმათა რაზიკაშვილების ქუჩა უნდა ერქვასო. ვაჟამ ეკატერინე ნებიერიძე სოფელ ოთარაშენში თავად ამილახვარის ოჯახში გაიცნო და მაშინვე გულწრფელად შეუყვარდა. მათ ჯვარი დაიწერეს. ქორწინების წლის თავზე გოგონა ეყოლათ თამარი. მერე ლევანი მოევლინა ქვეყანას. შემდეგ გულქანი და მართა. შენ ჩემი პატარა იახარო, არაერთხელ უთქვამს პოეტს მეუღლისათვის. ეს ჩვენი ბალღები კი ღაბუა ჩიტებს მაგონებენ, რომლებიც იას შეშჩიკჭიკებენ, ახალისებენ. უსულო საგნებს სული ჩავბერე, ავასაუბრე ლოდები კლდისა, და როგორც მეფე გავათამამე მწირი ბალახი ის ქუჩი მთისა. მადლი მფენია მარჯვენაზე და იმ შემოქმედის
მაღალი მთის. დაგძინებია ქალაო, ლამაზო, ხუჭუჭთმიანო, ნეტავი გამაგებინა, რა გესის მრება ღთიანო. თქვენ გეხვეწებით ხეებო, და შენს მდინარე ხმიანო. ეგოგო ჩემი სიცოცხლე, არაფრით დამიზიანო. ვაჟას ერთადერთი და მართა კახეთში ჰყავდა გათხოვილი. ძალიან უყვარდა ვაჟას დისა და სხვა ნათესავების მოსანახულებლად ყვარელში ჩასვლა. მასპინძლები სასურველ სტუმარს დიდი სიყვარულითა და მოწიწებით იღებდნენ. იმ დღესაც დასთან იყო ჩასული. მართამ უგუნებობა შეატყო. გული მიკვნეს ის დაო. ესტიალი გული ავს რაღაცას მიქადის. თითქოს წინათგრძნობა საშიშს მეუბნება. კაცო, ადექდა წადი აქედან. ცოლშვილი სულა მოგიწყდაო. წინათგრძნობა აუხდა. ვაჟას საყვარელი მეუღლის გარდაცვალება შეატყობინეს. კეკე თურმე მეხუთე შვილს ელოდა. ქმრისში ნარყოფნის დროს ძიმე აუწევია. ვიან გაიყო. ვეღარაფერი უშველეს. მიწავ, შენ გებარებოდეს. ეს ჩემი ტურფაიაო. შენ უპატრონე, უმშობლე, როგორაც შენი ზნეაო. გერმანამდე რა დღეში იყო ვაჟა და ეხლა მეუღლის სიკვდილის შემდეგ უფრო ცუდ დღეში ჩავარდა. ბავშვები ჯერ კიდევ პატარები იყვნენ. უფროსი თამარი 14 წლისა იყო, მაგრამ ოჯახის დიასახლისობას მაინც ვერ შეძლებდა. ცოლის გარდაცვალებიდან 2 წლის თავზე ახლობლებისა და ნათესავების დაძალებით ვაჟამ მეორე ცოლი თამარ დიდებაშვილი შეირდო და ვახტანგი შეეძინა. კეკესთან მას 4 შვილი ჰყავდა. თამარი შალვა ბეწუკაშვილზე ერწოში იყო გათხოვილი. იგი ქფრის ოჯახში დიდ ჯაფაში ყოფილა. გაუხარელ ქალს მალე მეუღლეც მოუკვდა. ვაჟამ შვილს ჩარგალში დაბრუნება შესთავაზა. მაგრამ თამარი გაჯიუტდა. მე თქვენ და ჩემს ნათესავებს ვერ შეგარცხვენთ, ბედს შეურიგდებიო, უთხრა. მერე კი თვითონ უშვილომ ობლა დარჩენილი ძმისშვილების გაზრდა ითავა. ნეტარი იყვნენ დევნილნის სიმართლისათვის, რამე თუ მათი არ სასუფეველი ცათა, მათეს სახარება. ნიჭიერი და ფიზიკურად ძლიერი ლევანი თანასოფლელებს გამორჩეულად უყვარდათ. მემკვიდრე ვაჟასაც ამაყებოდა და მის მიმართ დიდ მზრუნველობას იჩენდა. ცდილობდა მისთვის განათლება მიეცა, საქმეში ჩაეყენებინა. განსაკუთრებით კი უნდოდა მთას გამოსდგომოდა. ვაჟა რომ გარდაიცვალა, ლევანს მეუღლე თამარ თვარელაძე ახალი შერთული ხავდა. სიკვდილამდე რამდენიმე დღით ადრე ვაჟა ფეხმძიმე რძალს მუცელზე მოეფერა თურმე და ამ ბიჭს ლუკა დაარქვიო, უთხრა. ლუკაც გაჩნდა ქეთევანიც და პეპელაც. ვაჟაფშაველამ თავისი ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ნაწარმოების სტუმარ მასპინძელი ოჯახს ბედის წერასავით დაუტოვა. მისი უფროსი ვაჟი ლევანი მასპინძლის ღირსებისათვის დახვრიტეს. ცნობილია, რომ ქაქუცა ჩოლოყაშვილი და ლევანი თბილისის სათავადაზნაურო გიმნაზიაში დამეგობრდნენ. 1921 წლის თებერვალში რუსეთის მიერ დამოუკიდებელი საქართველოს ანექსიის შემდეგ ეროვნული გმირის ქაქუცა ჩოლოყაშვილის მეთაურობით
ბრძოლა დაიწყო. გაკუცამ თავისი რაზმით მშავ ხევსურეთს შეაფარა თავი. როდესაც ხეობის დატოვება საპირებდა, წინაღამეს ლევანს შეუთვალა: ამაღამ ჩემი მეგობრებით სახლში მინდა გეწვიო. ლევანმა ღირსეული მასპინძლობა გაუწია. ლევანის უფროს შვილს ლუკას, რომელიც მაშინ 7 წლის თუ იქნებოდა, ბუნდოვნად დაამახსოვრდა რაზმელების ეზოში შემოსვლა. მე თეთრი ჩოხა მეცვა. ერთ-ერთმა მათგანმა მხრებზე შემისვა. თვალს ვერ ვაშორებდი მის თოფს. რაზმელმა, რომლის სახელი არ მახსოვს, შემამჩნია, გამიცინა და მისი დახმარებით თოფი ჩემი ხელით მასრულინა. მეორე დილით მამა წაიყვანეს. როცა დაპატიმრებული ლევანი მიხავდათ, ჩეკისტებს ღამის გასათევად სოფელ ლახტოში ცნობილი მოლექსის ყრუ გიორგის შვილთან, ივანემ გელიაშვილთან შეუვლიათ. მასპინძელი ვაჟა-ფშაველას შვილის დაპატიმრებას ძალიან შეუწუხებია. მერე უთხოვია: ვაჟას შვილს, ხელშეკრულს, ნუ მაყურებინებთ. ეგ ისეთი მამის შვილია, გაქცევას არ იკადრებსო. ლევანისთვის ხელები შეუხსნიათ და მთელი ღამე უქეიფიათ. დილით ლევანს მასპინძლისათვის შაშხანა უთხოვია. მილიციელები დაბრთხალან. ივანეს შაშხანა მიუწოდებია. ლევანს თითქმის დაუმიზნებლად ეზოს ბოლოში მდგარ ახალგაზრდა მსხლის ხისთვის 5 ტყვია უსრულია და 5-ვე დაუკრია. მერე შაშხანა ივანესთვის გადაუცია და უთქვამს: ეს შენთან ჩემ სახსოვრად დარჩეს. კარგახანს თიანეთში ხოლიათ. მერე თბილისში გადაუყვანიათ და მალე დახვრეტა მიუსჯიათ. ქართველი საზოგადოება შეშფოთებულა. ლევანის ხსნა უცდიათ შალვა დადიანს, პავლე ინგოროყვას, ალექსანდრე აბაშელს, კონსტანტინე გამსახურდიას, ვერიკო ანჯაფარიძეს, ნატო ვაჩნაძეს, თამარ ჭავჭავაძეს და კიდევ მრავალ საზოგადო მოღვაწეს, მაგრამ სერგო ორჯონიკიძეს უთქვამს: ვაჟა-ფშაველას შვილს კი არა, ვაჟა რომ იყოს ცოცხალი, იმასაც დავხვრეტდიო. 1923 წლის 15 თებერვალს განაჩენის სისრულეში მოუყვანიათ. ამბობენ, ლევანის დაპატიმრებაში შინაურის ხელი ერიო. აუტანელი ტანჯვაწამების და დამცირების შემდეგ ლევანის სოფლი იძულებული გახდა ჩარგალი დაედოებინა. აი ამ სახში ჩამოვიდა სამი შვილით. მაშინ ციდაწოვანები იყვნენ ესენი. ლუკა იქნებოდა ეგრე 5 წლისა და ის მე დედაჩემი უფრო პატარა და პეპელა კიდევ უფრო პატარა არის მას. იმედი ჰქონდათ რომ ისეთ დანაშაული არა ჰქონდაო ლევანსაო პეპიაჩემი ერთსა იხსენებდა ამ საქმეს. გამოუშვებენ ამ ოჯახს პატრონობდა მიხა რაზიკაშვილი, ვაჟას დის შვილი. 23-ში პაპაჩემი დახვრიტეს. მიხა პატრონობდა ამ ოჯახს, მაგრამ მიხაც ერთი წლის შემდეგ, ცოტა მეტი იყო გაწული, ისიც დახვრიტეს. მეტყოდა ხოლმე დაახლოებით წელიწადნახევარი, 2 წელიწადიო პაპაჩემის დახვრიტის შემდეგ ბარგი მქონდა შეკრულიო და ასე ვიყავიო იმის შიშით, რომ მეც გამასახლებდნენ ბავშვებთან ერთად. ცხადად მახსოვს ის დრო, მე დედაჩემი და ჩემი და ჩარგალს რომ ვტოვებდით. გორიდან ბიძები ჩამოვიდნენ. დედა ცხენზე იჯდა. ცხენზე ვიჯე კი მეც. ხურჯინში კი აქეთ-იქით ჩემი დები, ქეთო და პეპელა ისხდნენ. შიმშირისაგან სულ ძლივს ღაფავდით. იმ დღიდან დიდი ხნის მანძილზე ხალხის მტრის შვილებად ვითვლებოდით. ამის გამო ჩუმად ბევრჯერ მიდირი. ჩარგალში დღესაც დადის ხალხური ლექსი. საიდ
რამოხველ ძმობილო ამბავს ნუ მეტყვი ძმისაო ნაღალატებით მოკლულის ლუკან ლევანისაო მრავალი წლის შემდეგ ლევანის შვილიშვილს ნინო რაზიკაშვილს აპის რეაბილიტაციისათვის უზრუნვია საქართველოს უშიშროების სამინისტროსათვის მიუმართავს და იქიდან ასეთი ცნობა მიუღია 1997 წლის 16 დეკემბერს პირველი მესამე მეოთხე მეექვსე მეშვიდე მუხლებით საქართველოს სამოქალაქო კოდექსის 243 244 მუხლებით ვამტკიცებ დაკმაყოფილდეს ნინო ლუკას ასული რაზიკაშვილის მოთხოვნა პაპამისი ლევან ლუკასძე რაზიკაშვილი დაბადებული 1897 წელს თიანეთის რაიონის სოფელ ჩარგალში აღიარებულ იქნეს პოლიტიკური რეპრესიის მსხვერპლად გორის რაიონის სასამართლოს თავმჯდომარე ბ ვათიაშვილი კეკეს და ვაჟას მესამე შვილი მარიამი მაგრანეთში იყო გათხოვილი და სულ ახალგაზრდა გარდაიცვალა ვულკანი არ გათხოვილა იგი მამაპაპისეულ კერაზე დარჩა ოჯახის ტვირთი მას დააწვა მხრებზე მამას თურმე ძალიან უყვარდა ნიჭიერი და შრომის მოყვარე გოგონა ერთხელ ვულკანი წვიმამ ძალიან დაასვენა შესცივნა გაიყინა და თქვა რამ შემქნა ადამიანად რატომ არ მოვილ წვიმა და რომ ყოფილიყავ მუდამა რუბელთ გუნკერდის მძივადა სახლში მოსულმა ეს მამას უთხრა ვაჟას ძალიან მოეწონა და გააგრძელა კიდეც რამ შემქნა ადამიანად რატომ არ მოვედ წვიმა და რომ ყოფილიყავ მუდამა რუბელთ გუნკერდის მძივადა მიწაზე გადმოსაგდებად ცვარად ან თოვლად ცივად არ გამწირავდა პატრონი ასე ოხრად და ტიბლად ცაშივი ამიტაცებდა თან მატარებდა შვილად ასე არ დამჭირდებოდა სულ მუდამ ყოფნა ფრთხილად მზის მოტრფიალე ვივლიდი სიკვდილის გამაწვილად მაღლაცა დაბლა ხმელეთი მემექნებოდა წილადა გავიხარებდი თაბარსა ოდეს ვნახავდი მწვანედა მორწყულსა ჩემი სოფლითა ყვავილებს შიგნით გარეთა გადაუშლიდი გუნკერცა დღისით მზეს ღამით მთვარესა სიცოცხლეს ვაგძნობინებდი მომაკვდა ვარემარესა თოვლად ქცეულსა გულშია ცეცხლად იმედი მრჩებოდა რომ ისევ ჩემი სიკვდილი სიცოცხლედ გადიქცეოდა და განახლებულ ბუნებას ყელყურზე მოეხვეოდა ვაჟა ძირითადად ღამე წერდა დღისით არ ეცალა ზოგჯერ ღამე ლამპის ასანთები ნავთიც არ ჰქონდა და ცეცხლის შუქზე წერდა ცეცხლი რომ არ ჩამქრალიყო ვულკანი ფიჩხებს მალიმალ ამატებდა ვაჟა სიკვდილის წინათ წუხდა რომ ვულკანი უსწავლელი დარჩა ღრმად მოხუცებული გამოეთხოვა მამაპაპისეულ სახლს თავის კერაზე უზამოდ შეყვარებული მამისა და წინაპრების ღირსეული დამფასებელი წმინდა კერის მომფერებელ მოდარაჯე გულქან რაზიკაშვილი мама ჩემი სიგარიბეში და გაჭირებაში ცხოვრობდა შირაში შიშველი ფეხებზე იცოდა ქალავნებს და სამუშაოზე ისე მიდიოდა გულს კი მაინც არ იტეხდა ხმავდა და სესავდა მოსავალს იღებდა გატაცებით წერდა მამამ
რომ ბახტრიონი დაწერა, 10 წლის არ იქნებოდი. ერთ დღეს გაახარებული დაბრუნდა ქალაქიდან შვილებს პატარა წიგნები დაბირიგა და გვითხრა: გალღებულობა ზეპირა დაისწავლეთ და ახლა სხვა წიგნებს მოგიტანთ. როცა მამა ჩემი რაინეს წედა ჩვენ არ შეგვედლო ხმამაღლა და ლაპარაკი. იგი უმეტესად ღამე მუშაობდა ჭრაკისა და ცეცხლის შუქზე. გაზაფხულზე ვაჟა-ფშაველა თბილისკენ გაეშურა თავისი ერთგული ფერადზოლიანი ხურჯინით. საღდგომო დაბრუნდა ვაჟა სახლში და ნავთსა და მარილთან ერთად ჩვენს ბავშვებს ვარდისფერი ჩიტის საკაბეებიც გამოგვიტანა და არ ვიცი სიხარულის თუ სხვა რამის გამოცრემლები უბრწყინავდა თვალებში, როცა ჩვენს აღტაცებას ხედავდა. ფული არ მეკოთორემ, წითელ ჩუსტებსაც წამოგიღებდითო, გვითხრა თითქოს მობოდიშებით. ან კირა ფული ეყოფოდა ამდენი ბავშვების დასაპურებლად და თანაც მოსაკაზმად. თბილისიდან ჩარგალში მიმავალ ვაჟას გულიც უცურზნობდა. წინათგრძნობა ამჯერადაც აუხდა. მას ილია ჭავჭავაძის ვერაგული მკვლელობის ამბავი აცნობდა.